Ilonși do visa sakartvelo, rogorc chedavt, dges jansagidili stumari aris Lali Todigashvili. Mogesalmebit qualas. Ramdenat gaguziareb shens rchevebs. Auzilebat gaguziareb chems gamotsdilebas, chems rchevebs da tu kes filmis gamoadgeba zalian gamexarteba. Lali, anichev tu ara operatesobas jansagi tskhovrebis tses. Radkma unda vanichep operatesobas, imitom rom qolaze mnishnalovania jamtelat da kargat kargat iqos adamiani jansagat da amshi khels kvitqobs jansagi tskhovrebis tsesi. Samodelo karieram tu ikonia gavlena sheni jansagi tskhovrebis tsesa. Samodelo karieras achexeba namdulat ver vitqvi rom aman ikonia gavlena da rato mavxsni akhlave. Arastote savqopilver dietaze. Ano, ista ușa trăiește certe bătăi modele pentru a-i pune forma și da ușa calorii și tulianda su arien dieta ze mutmivat. Aș problema mi-am conia. Amitom pervit cu rom, a când gămum dinare da ușa că da ușa te rog, jan să gîți xavre bistea să stui smi memarta. Arab, am bresat ramdenit momesurve ba arvis xudav tav saraprit. Am xalot dam xalot. Jam televizor stui lopro jan să gîți să gobe mivi. Da, ai cu xedat Simțoanes, da, si jansa, reschom, rugoriaris, holme, și ni sauzme. Modi, da, veți oti chitan rom, sauzme, mi umartav, sa acum od guian, în ce mi sauzme, are supremă guian, ne vedem, vedem, unde e jos normalul, pirobe, și mi tam rom, meti la suiți repravit. Magram უკვე შემდეგ, რამოდენიმე პერიოდის შემდეგ, აუცილებლად ძალიან მიყვარს ვრაპი, რასაც ახლა დღეს გავამზადებ, რომელიც არის საკმაოდ ნოყიერიც იქნება, გემრიელი იქნება, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ჯანსაღი. Შეგიძლია დაამატოთ რაპში თეფსი, ორაგულის, ლიმონი მოვაწოროთ კიდევ, ვისაც როგორ უყვარს, ისე შეუძლია მიირთვას. ტუნეცი ძალიან უხდება, მინდა ავხდიშნო. Სანამ წავალ დილას ვარჯიშზე, ერთი საათით ადრე, აუცილებელია აი ესეთი ტიპის ჯანსაღი პროდუქტის მირთმევა და შემდეგ უკვე ერთ საათში შეგიძლიათ ვარჯიში თავისუფლად. Და დღეს ნახავთ ხომ შენს ვარჯიშებს? Აუცილებლად. Modi, mă gucăvi și nida vargișii surțirță mișe sahă. Ce eski vargișii, ძალიან დიდი დოზი არის შემოჭრილი, ჩემს ცხოვრებაში. Უდიდეს სიამოვნება, მოსვლა ვარჯიში და მე მთელი დღე ვარ ენერგიით სავსე. Გარდა იმისა, რომ გვაჯამთელებს, გვაჯანსაღებს, განწყობას გვიმაღლებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, ვარჯიში საერთოდ და ჯანსაღი ცხოვრება და ამიტომ აი ვფიქრობ, რომ ვისაც ეს გამოცდილი აქვს და ვინც ამით არის მოწამლული, მე ამის გარეშე წართულია. Ეს ვარჯიში განსაკუთრებით მიყვარს, იცის გიორგი, ძალიან მომწონს ბოსულზე ვარჯიში და ძალიან კარგად ავარჯიშებს ბარძაყის 4 თავაკუნც და ვალი, აბა დაიღალეთ პირიქით ენერგიაზე მოხვედი. Არა, რა თქმა უნდა არის თახლაც, რა თქმა უნდა ახლავსთან ვარჯიშს, მაგრამ ეს არის აი ფანტასტიკური ენერგიის წყარო. Მე მთელ დღე ვიქნები ძალიან ენერგიულად. Და სურჩევ ჩვენს მაყურებელს ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესთან აკავშირებით. Იცი რა არის, აუცილებელი, ანუ მე ვფიქრობ, რომ ყველაფრის თავი და თავი და ყველაფრის საწყისი სილამაზის არის ჯანმრთელობა, ხო? ჯანმრთელობა საიდან მოდის? ჯანსაღი ცხოვრებიდან. Ამიტომ ივარჯიშეთ რაც შეიძლება მეტი. Მადლობა ძალიან დიდი იმისათვის, რომ ჩვენი რუბრიკის სტუმარი იყავი. Მე აქვე დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა გეტყვით, რომ მომდენო ოთხშაბათს ისევ შემოგერთდებით უკვე სხვა ძალიან საინტერესო რესპონდენტთან ერთად. Dilam shvidobis da kidav ertkhol moklet a eseti. Egri ara, dilam shvidobis a ese. Are moa chventan amasobashi meda zoramats gamovitsvalet sportuli samosit chevimoset da ras vapirobs maqurebelma me mgoni kargad itsis da kargad khteba 21-te saunkune mitsit da globalizatsiam rom tavis siketebtan ertad bevri uarqopiti tavisebulebats gamoavlina da tanamedrobe adamianobis didi natsli tavis sakmianobis spetsifikitan gamomdinare drois ziritad natsls kompyutertan pasiur mdgomareobashi atarebs kholme da storet
ამიტომ როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცების შემთხვევაში ხშირად ცხოვრის არასასურველი ცვლილებები იჩენს ხოლმე თავს და დღეს მე და ზურას პირადი მწვრთნელები გვეყოლება, რომლებიც ჩვენ და თქვენ გვასწავლიან რა მარტივი ვარჯიშებით გამოვასწოროთ ან შევინარჩუნოთ ფორმები. ოქტოპუსის ფიტნეს კლუბის ტრენერები ბექა ბეგიაშვილი და მანუკი ბურდული არიან ჩვენთან და თქვენი იმედი დილამშვიდობისა მეგობრებო პასიურ მდგომარეობაშიო და არც ახლა ვარ მაისდომის აქტიურ მდგომარეობაში ჩვენი გადგურჩილობთ დილამშვიდეს ნუ პირველ რიგში თქვენ ისე გამოიყურებით რომ ალბათ უარს არც მე და ზურა ვიტყოდით ასეთი სხეულის ფორმებზე მაგრამ ვიცით რომ ამას დიდი მონდომება და დრო სჭირდება პირველ რიგში მადლობა რომ მოხვედით და ჩვენი მაყურებლისთვის გაიგულეთ ბექა ყველაზე ხშირად აი რა მიზნით გაკითხავენ ხოლმე ეს სიმართლე გიყარი სიმართლე გითხრათ 90-95% არის ჩვენი ასე ვთქვათ ქართული სამზარეულოდან გამომდინარე მუცლის პრობლემით, ეგრეთ წოდებული მუცლის პრესის პრობლემით. ეს არის ხოლმე ბექა, მაინც და მაინც დაუშვათ სხეულის ფორმების დაყენების მიზნით, თუ ადამიანები მოდიან დაუშვათ ფსიქოემოციური ფონის გამოსწორების მიზნით და სხვადასხვა. სწორი კითხვაა, ძალიან სწორი კითხვა არის, იცით როგორ არის? რა თქმა უნდა, მაინც ყველა მოდის ფორმების ასე ვთქვათ, გაუმჯობესებისათვის, მაგრამ შემდეგ იჩენს ხოლმე ესე ლაპარაკში, რომ აქვს რაღაცა პრობლემები, სიტყვაზე ძალიან იღლება სამსახურში. აი მე მაგალითად აქვე ვიტყვე უცილებლად რომ ბექა არის შენ რა დაგღალა ერთი ეს მითხარი არაფერ მარ დამღალა მშვენივრად გრძნობ თავს და კიდევ ვაპირებ რომ დავიღალო აქაც სტუდიაშიც და უკვე ფიტნეს კლუბშიც მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა ერთი რამე ჩემი შემთხვევა მართლა ძალიან მინდა ხოლმე რომ ბევრს გაუზიარონ რომ რაღაცნაირად მოხდეს ამ ყოველფრის პოპულარიზაცია მე პირადად მართლა ძალიან დამეხმარა ვარჯიში გარდა იმისა რომ ბუნებრივია ფორმებზე ვზრუნავ სერიოზული დეპრესიიდან გამომიყვანა ამ ყველაფერმა აბსოლუტურად ყველანაირი მედიკამენტის და დახმარების გარეშე ეს რაღაცა ხო განტვირთვის თავს არის შესაძლებლობა ამიტომ როცა მოდი ახლა მე ძირითადად ყოველთვის პირველი ადამიანი რო გადაწყვეტავს ვარჯიშს ყოველთვის პირველი უნდა რაღაცა ფორმები და წარმოუდგენია რაღაც ან მცელიან რაღაც შემდეგ უკვე როცა ეჩვევა და როცა მოიწავლება ამ ამბით მე უკვე ირიქით მოთხოვნილება აქვს არა მარტო დავუშვათ ფიზიკური შეხედულების რაღაცა უბრალოდ მენტალურად რავი ხასიათზე მოდიან დეპრესიიდან გამოდიან პრინციპში იცი რა არის ეს ერთი მეორის არც გამორიცხავს ერთი მეორის არც გამორიცხავს რადგან კარგ ფორმაში ყოფნა ფიზიკურად პირდაპირ პროპორციულია მე მგონი შემდეგ კარგი განწყობის კარგი ხასიათის რაღაცა თვით შეფასების ამაღლების და ასე შემდეგ კარგი ეხა თქვენ ორმა მითხარით აი ქალ ბატონების შემთხვევაში და მამაკაცების შემთხვევაში როგორც მე ხვდი ბექა უკვე ახსენა მუცლის ნაწილი და ეს არის პრობლემური. აი ქალბატონების შემთხვევაში ყველაზე პრობლემური ზონა რომელია? ქალბატონების შემთხვევაში ყველაზე პრობლემური ძირითადად არის ხოლმე საჯდომის ამბავი და ხელების ამბავი, უფრო ქალების შემთხვევაში აი ეს ტრიცეპსის ნაწილი ყველაზე არის ხოლმე ხელის ამბავი. რა უნდა გთხოვოთ? მამაკაცების შემთხვევაში არ არის ხოლმე საჯდომის ამბავი პრობლემატური. აი უფრო ძირითადად მუცელი ვერ გაიგებენ და ჩამამიცისო ეკონტურა. ამ ამას დიდ მნიშვნელობას და იმითო თორე რა გვაძარა კარგი საჯდომი ვის არ უნდა. მაგრამ ძირითადად მართლა მამაკაცების შემთხვევაში. აი მე მაგალითად მოდი ხა ჩვენი გამოცდილები დავიწყოთ, ნუ მუცლის პრობლემა ნუ გასაგებია ყველა მამაკაცს აქვს მე მგონი და ნუ ყველას არა, მაგრამ უმრავლესობას და ასე ჩემი პრობლემაა გვერდები. თუ ვიმატებ წონაში, მივდივარ გვერდებში და ასევე რაღაც მუცელი. ახლა მე მაქვს ეს პრობლემა და მოდი მაშინ შენ მე მასწავლე ამ კონკრეტული ამბავის მოწესრიგება და თაკო კიდე თავის ამბავს მიიღო. ამგეთ დაუჭდეთ და ჩვენ შემთხვევაში უნდა ვიწვეთ რომ მუცლის პრესი გავაკეთოთ, რა. მოდი საწყის პოზიციას განახებ. იწექი. აი ესე ცოტა ქვევით წაიწიე. ზურა გორგაძე მეგობრებო ვარჯიშობს არ მჯერ. ფეხები მოხარე ზურა. აი ესე ოდნავ გაშალე. აი ესე. ხელები მოვიკიდოთ თავზე და ნახევარ ამოსვლით ამოვიდეთ ჩემი გუშოთ არადგებულობდე, არ არის საჭირო. ისევ ამოიწიე. აი ესე, დაიშალე, ისევ ამოიწიე. მოდი ეხლა ერთად გავაკეთოთ, კარგი? კი, ახლა წავიდე გზაში არ დაიშალოს. მე უკვე დავიღალ. მოემზადოთ? 3 დაუწიეთ სტუდიაში. 2 ავიდა. 1 წამოწევები. 1 2 მე ჩვენთან ერთად. 3 3 4 5 სურა დაგეჭიმა კუნთები.
7. Zura moemzade, meore mozdraobas vaketebt. Marjuena idaqvi da marxena mukhli, shevaertot. Ai me zan kai era. Isev shevaertot. Betgebi kamkho matla. Seda daukargat memgoni. Tsena tsamqo. Midi zura. De presi, ce-ți am presi, agar ar se bob, se ha miuhdi. Ho, cargat cu tunul cum e presi. Dura, helebi, cusletan, da? A, e scatati. Marginiu? O, e scargia. Marginiu? A, e sari aici guerdebi. A, e sari guerdebi, svargiși, șe, rați. Ui, e scargia. A, se rog, sapci, ce gizlia? E, si mi-to mă stons, nu marte via, băi. Au, erti, rubrica unde ce-au amatot, svargiși, bitaco, vedea, șe. Argi, ikneva. Beka, საშუალოდ, რამდენჯერ ვაკეთებ თითო მოძრაობას, რომ ეს ხის მანძილზე რამდენჯერ უნდა გავაკეთოთ და ეს ვარჯიშები აბსოლუტურად ყოველდღე შეიძლება გაკეთება, რადგან პატარა კუნთები არის და ყოველ 24 საათში შეგვიძლია დავტვირთოთ. Და რამდენი მისვლა? Პირველი მოძრაობა, რომელიც გავაკეთეთ, წამოწევები ეგრეთ წოდებული, გავაკეთოთ 4 ჯერ 15, შემდეგ მუხთან მიტანა 20, ანუ 10-ი მოძრაობა. Da, გვერდებით 10-ი მოძრაობა გავაკეთოთ. Სულ გამოგვდის დაახლოებით 12 ეგრეთ წოდებული მისვლა და დაგვჭირდება დაახლოებით 7 წუთი. Ამიტომ კუბიკებთან, ხო, კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ, რომ მეგობრებო, აუცილებელი არის, როგორც ვიცით, ჯანსაღი ყვება. ხო, ანუ უნდა ვეცადოთ, რომ ამ ყველაფერს დავამატოთ ჯანსაღი ყვება, ყვება. უბრალოდ ამოვიღოთ ცხიმები, ამოვიღოთ შაქარი, რაც ძალიან ცუდი არის, არა მხოლოდ თაკოს ვეუბნები ხოლმე, არა მხოლოდ რაღაცა ცხიმისთვის და წონისთვის, არამედ ზოგადად ცხოვრების წესისთვისაც ხო ძალიან ცუდი არის ჯანსაღისთვის. ამიტომ აი ესე მაგარაცები ვიცით, რომ ზრუნავთ ყოველთვის თქვენ თავზე და თქვენ სხეულზე, მაგრამ არც ქალები ჩამოგრჩებით ხოლმე და მოდი. გეტყობა. მოდი. დავიწყოთ საერთოდ. ხო, ამიტომ რამე გვასწავლეთ, რა ჩვენ არ მოგვიხდება, მაინც და მაინც. ვიცი, ქალების შემთხვევით პრობლემებიც გამოვასწოროთ და დროც დაგვრჩება ყველაფერს გასწავლოთ ზურა. ესეთი მოტივირებული თუ იყავი, ამდენი ხანი გეთქვა. რა ვქნა? პრესი ვერ გავაკეთე. ქალების შემთხვევაში გავაკეთოთ ყველაზე მთავარი საჯდომის ვარჯიშები, ჩაჯდომები გავაკეთოთ და ხო, რაღაცა ცოტა განსხვავებული ჩაჯდომებიც რო გვანახო. მოდი ჩვენ წავდგეთ. აბა. არ ჩამოურჩეთ. მოდი. ეს მუსიკა. წავედით. ფეხები გავშალეთ და მაქსიმალურად ჩავედით, ნახევარზე ამოვიდეთ. ჩავედით. აი ესე ნელა ამოვიდეთ. ჩავედით. შუაგზაში ჩერდებით. ხო, შუაგზაში ჩერდებით. ნახევარზე ჩავედით. ამოვიდეთ. აი რა ჯობია დილისასე დაწყება. კაია ზუკა. თუ საჯდომი დაიწყე უკან და ისე წედით. აი ეს. უკან გავიტანოთ საჯდომი და ეცადოთ ფეხის მუხლების წინ არ გადავიდეს. სწორად, აი ეს. Ვიძა, რა кай ვარჯიშია ესა? აი. ლაშა, მოდი. აი, ეს ბიჭები. აი. ერთ შეგიძლია შევცვალოთ საფეხზე, ლანჩებს ვეძახეთ. ვერ შემოგიერთდებით ზურა, მაგრამ რამდენიმე საინტერესო თემა მეც მაქვს და აუცილებლად გაგესაუბრებით გადაცემის შემდეგ. თონე საფეხზე. წავიდა. ჩავჯექით. ნელა ამოვედით. ახაც ნახევარზე ჩავდივართ, ნელა ამოვდივართ. ჩავდივართ. ბოლომდე არ ამოვდივართ. არა, ბოლომდე არ ჩავდივართ და მაქსიმალურად წინა ფეხს კონდეს დაძირცვა. აი ეს. ეგრეთ წოდებული ლანჯები. ეგრეთ წოდებული ლანჯები კი. შემდეგ ფლის და ორი ფეხს. ორი ფეხს. ესეგი. კამერებს მიიღმა ყველა ვარჯიში. დაი. ოპერატორები. ჩვენი მოძრაობებს ვერ ხედავ. აი, მოვედით ტონუსში, მოვედით. ანუ კი ძალიან არ დამიღალოთ, აკო დღეს ვარჯიში გვაქვს. დღეს 11 საათზე ვარჯიში გვაქვს. მე ყოფა ენერგია, ბეკა ყველა ფრისტვის. გაშვებით, აბა. რეკლამის დრო, ჩვენს ეთერში და ჩვენ აი მოვჩით. ვარ დაიღალე. საკიდე სხვათა შორის კი, იმიტომ რომ ძალიან გაუხურებელი ვარ და დაიწყებ ვარჯიშს. გაუხურებელი ვარ დაახლოებით 3 წლის. მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ თემას ესე ვერ ამოვწურავთ და ჩვენ მომავალში დაუბრუნდეთ ხოლმე მერე, ხო? რაღაც საინტერესო რჩევებს ჩვენი მაყურებლისთვის. ამ პრინციპით თუ გავარჯიშებ ხოლმე, აბა ესე არ მომყვები სპორტ დარბაზში. ხო, რა დილით. შენერი იქნებ, მე მაგიტო ვთქვი გადაცემის სვლელობისას. რუბრიკა ჩავამატოთ მე თქვენ. აი, ამოისუნთქე ძალიან ეს ხალი გადი რეკლამაზე დროზე. ეგოისტურად.
ეგოისტურად მიუდგეს აპიტაზე. გამოასწორე, მოდი. გამოასწორე. რეკლამაზე გავიდეთ, რეკლამის შემდეგ საინტერესო თემები იყავით ჩვენთან ერთად.